ვისაც გაქვთ აგარაკი სოფელი, კერძო სახლი, აი ყველას დაგჭირდებათ ესეთი საქანელა, რომელიც არის მასიური მასალით აწყობილი და არის ხელთნაკეთი, ეხლა ვერ მეტყვით, რომ ეს ლაზერზეა დაჭერილი, ამ პროგრამაში გაქვს აწყობილი. აი ესეთი ლამაზი საქანელაა, ძალიან კომფორტული არის და ეს როგორც დასაჯდომად, აი ესე გაჩვენებთ ეხლა მარტივად გადადის. აი ზურგი. აი ესეთია. ესეთი ლამაზია და აქ კომფორტულად განთავსებაც შეიძლება და დასვენება. ჩვენ ვართ დიდუბეში, აი წაიკითხეთ ხალიბის რკინა. მავთკომბინატი იყო ადრე, ეხლა გორგი არის ამ ეზოში და ესეთი ლამაზი სხვადასხვა ნაკეთობები გვაქვს. ასე რომ გამოიწერეთ, მოიწონეთ ჩვენი გვერდი და გააზიარეთ, რათა რომელიმე ვიდეო არ გამოტოვოთ. ეს საქანელა ჩვენს გამომწერებზე 1500 ლარი ღირს.